Քարտուլ ոցնեբաշի աղիարաբեն ռոմ ռուսուլի կանոնի բանքեպս ացեղ բարանածիլ շիվցել դեպա կանոնից ռեգուլիրեպա սապանքո սեկտորզի ամդես խոյկոնում գուրսի ախլեպսեր ամդերի մեծ ուչիքի գոպիտ։ Շայուզղից խալքպեշակ աբելիս պրոյեկտի տեկնիկ ուրադ է էկոնոմիկ ուրադ գանխործել է բատի էկոնոմիկիս մինիստրի ամբոպսրոմ, շեմ դեգի նաբիջեպիկ իդեղուպրո ակտի ուրիտ է դաչքարեպուլի ունդա իղոս։ Ավտոմոբիլիս դազգովը սավալ դեպուլո գաղտեպը կանոն պրոյեկտի ռոմելից էկուսցելզը մետիա պարլամենչի է սաշեմոտ գոմը սեսիազը ախալի փորմի դարեկիստրիր դեպա։ Միգրացիիս դեպարտամենտմա ուծխոքվաղնիս 23-ի մոգալակ է Սակարթվելո դան գաձևա, ուծխոքվաղնիս մոգալակ է դանացիլմա Սակարթվելո նեբաղոպլովիտ տատովա նացիլի իձուլեպիս ծեսիտ գաձևիս։ Երումնումա բանքմա բիմաչիս պլատֆորմի թիվլիշի միլիոն ծխրասիատասի դոլարի շեիս գիտա շվիտվեշի սեպմաս ու որաս ոտխմծդա ռանախևարի միլիոնի դոլարի իգիտա որաս 8 միլիոնամ դեկի գաղիտա։ Սակարթոլոշի խանդազմուլ պիրթա ուպլեբեպի շեսախեպ կանոնի ամոքմետ դեպա կանոնմա, ռոմլիս դետալեպի ուծնոբի ամոքալակետա խիրսեուլը դաբերեպիս դամատեպիտ սամարդրեպրույի գարենտի էպի ունդը գաղաչինուս։ Սատուրդու ավտոմոբիլիս մարդույս մծմոբիս միսաղեպատ պրակտիկուլ գամուցտես մծղոլեպիմ խոլոդ ոտխ կալակշի ռուստավշի, թելավշի, կուտայիսը դա պոչի շեցլեպեն։ Սակարթվելու դա չինետիս ավտոմոբիլո գադազիդույապիստույս կվոտի զրդազ է շետախվնեն ռած, մետ կարթվուլ կոմպանիաս աձլիվ շեսածլև լոբաշ չինետան սատուրթո գադազիդույապ զեմուշաոս։ Սակմիս կուրսի պիրտապեր էթեր շիակ ձելև սմուշաոված Քարտուլ ոցնեբաշի աղիարաբեն ռոմ ռուսուլի կանոնի բանքեպս ացեղ է, ռոգործ աղջիլ թալակոծի աղնիշնոս կանոնի սեկտորս ինպորմացիս գացեմաս ապրիորի առավալ դեպուլ էվ ստումցա, թու ամաս իուստիցիս սա մինիստրո մոյտխոս բանքս միս Անուկա, թելի դղեա BMG ծիլով սականոմ դեպլո որգանոշի ռուսուլի կանոնիս ավտորեպիս գան մոյիս մինոս, թու ռանացլ շեխեպա էս կանոնի, գամջուրվալովի չեպոտուլի կանոնի բանքեպս, թումցա կարտուլի ոտնեպից առոմադգնրեպիս Հրցիվուլի բանք է բիզգան ամաս մոյինդով էպս կարգությադասխա գամուծի էպիս պարգլեպշի մաշին բանք էպս ամիս վալդեպուլ է բայքնեպատ, անու բանք էպս մողուծև ինպորմացիս գացեմա, թումսա ռասախիս ինպորմացիազ դեպիտ մատ գան կոմենտարս ռոմ բիեմջիստան գան մարդոս իրիդի սակետա կոմիտետիս ռոմելի մեծ էվրոմա, թու ռաս իտվալիսին էպս իուստիցիս սամինիստրոս խրիդան մոտխովնիլի ինպորմացիա ռոմելից բանքեպմա սամումավլո լիդերմա ես ամգիտխազ է պասուխի իսե գաղկցար ոգործ մասաց խոպտան։ Թու իսիքնեպա առակոմերցուր ուրդում գիրիմ, դա 8% է մեծ իղեպս ուծխոյթի դան շեմոսավալս, կանոմիս գարձելեպա մասե իքնեպա։ Շեսապամիս հատի խատքեն կարգած մոյիք իպսետ, հասեքերի բանքերի արյանտուրարը, դուք ենց գիտխազը պասուխի իկնել։ Մի իղետ իս պասուխի մի իղետ հած գիտխարը։ Սայդախարձ, հու արիան տարեգիստրելուլ ամ որգանզացիոս համարդովոյի պորմիտա իղեբ են սվազվորգարդետիտան դապինանս է բաս 8% է մետի ոտենովիտ, մատ չէ եխեպատ կանոնից գարձել այխա մարդ է ուտացքոնը կամոյութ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 յ
ჩვენ უკვე ორი დღე აერონული ბანკის განაცვლელობებით განმარტებებს, თუმცა მარეგულირებელი ჯერჯერობით დუმს, ველოდებით ჯერ კიდევ თუ რა პასუხი აქვთ უწყებაში, გარდა ამისა კომენტარი ჯერჯერობით არ გაუკეთებიათ არც საბანკო ასოციაციაში, ეკონომისტთა ნაწილს კი მიაჩნია, რომ პერსონალურ მონაცემთა დაცვის კანონი არ უნდა დაირღვეს, მათი ნაწილი აღნიშნავს, რომ იმ შემთხვევაში თუ რუსული კანონი მათი მომხმარებლების ინფორმაციის გასაჯაროებას დაავალდებულებს, ბანკები არ იმოქმედებენ ისე, რომ დაირღვეს პერსონალურ მონაცემთა კანონი და ადამიანთა უფლებები, მათ მიაჩნიათ, რომ ბანკები იმოქმედებენ საერთაშორისო კანონების მიხედვით. ვიცით, რომ არსებობს პერსონალური მონაცემის დაცვის ძალიან კაფიოდ გაწერილი წესები და ჩემი აზრით დღეს თუ გვყავს ჩვენ ქვეყანაში ინსტიტუტი, რომელიც მაქსიმალურად იცავს წესებს ადგილობრივს და საერთაშორისოს, ეს არის საბანკო სექტორი. აქედან გამომდინარე, პირველ რიგში ჩემი აზრით თვითონ ბანკები შეისწავლიან ამ საკითხს დეტალურად და თუ მოხდა მათ მიმართ მოთხოვნები იუსტიციის სამინისტროდან, რომ რაცა კონკრეტული ინფორმაცია გააზიარონ, ისინი უპირველეს ყოვლისა დაექვემდებარებიან შიდა რეგულაციებს, საბანკო რეგულაციებს, საერთაშორისო რეგულაციებს და ამის მიხედვით იმოქმედებენ, რადგანაც ბანკებისთვის განსაკუთრებით მათი კლიენტების პერსონალური ინფორმაციის დაცვა არის უპირატესი, უპირველესი მოვალეობა და რეპუტაციული რისკია ძალიან მაღალი, თუ ეს უფლებები დაირღვევა. BMG ბუნებრივია განმარტებებს ელოდება ეროვნული ბანკისგან და მას მიღებისთანავე შემოქთავაზებთ, ასევე ველოდებით იურიდიულ საკითხთა კომიტეტის წარმომადგენლების მხრიდან კანონის დეტალებზე კომენტარის გაკეთებას. მადლობა გიგა, ეს გიგა ბენია იყო, რომელმაც საკანონმდებლო ორგანოში გაკეთებული განცხადებები გაგვაცნო, ჩვენ კი ვაგრძელებთ გამოშვებას. მთავრობა მიკროკრედიტის ჯამური ლიმიტის 100.000 ლარიდან 200.000 ლარამდე გაზრდის ინიციატივით გამოდის. ეკონომიკის სამინისტროსა და ეროვნული ბანკის მომზადებული კანონპროექტით მიკროსაფინანსო ორგანიზაციების მიერ ერთ მსესხებელზე ან ურთიერთ დაკავშირებულ მსესხებელთა ჯგუფზე გასაცემი მიკროკრედიტის მაქსიმალური ჯამური ოდენობა ორმაგდება. მიკროკრედიტის არსებული ლიმიტი ერთგვარი შემაფერხებელი ფაქტორია სექტორის განვითარებისთვის, რადგან ფერხდება ახალი პროდუქტების შემუშავების შესაძლებლობა და რთულდება არსებული მსესხებლების შენარჩუნება, ნათქვამია კანონის პროექტის განმარტებით ბარათში. როგორ ვითარდება და რას მოუტანს ცვლილებები სექტორს? ნინო დევდარიანი, საქართველოს მიკროსაფინანსო ასოციაციის გამგეობის თავმჯდომარე, არის დღეს საქმის კურსის სტუმარი. ნინო, პირველ რიგში მადლობას გიხდით თქვენი დროისთვის და მინდა უშუალოდ აღნიშნული ინიციატივით დავიწყოთ, რას ცვლის ეს ბაზარზე, იმიტომ რომ ახალ წარსულს რომ გადავხედოთ, გვახსოვს ერთჯერადად იყო წლების წინ მოხდა ლიმიტის გაზრდა, თუმცა მათ შორის გაიზარდა რეგულირების არეალიც ზოგადად მიკროსაფინანსო სექტორისთვის. აღსებულ შემთხვევაში რამდენად იდგა საჭიროება ამისი და როგორ ფიქრობთ მოლოდინი რა არის, რა შეიცვლება ბაზარზე? პირველ რიგში მადლობას მოგახსენებთ ანუ გამოწვევისთვის, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. რა შეეხება აღნიშნულ ინიციატივას, ვიტყვი რომ ეს ძალიან დროული და საჭირო ასე ვთქვათ ცვლილება არის ბაზარზე. სასრულიად ვეთანხმებით, ასე ვთქვათ, საკანონმდებლო განმარტებას, კანონთა მიმართებაში. ეს ხელშეუწყობს არა მხოლოდ ვთქვათ იგივე არსებული მომხმარებლების შენარჩუნებას სექტორში, ახალი პროდუქტების განვითარებას, არამედ მათ შორის კონკურენციის ზრდასაც იმ სეგმენტზე და უფრო მეტი და ასე ვთქვათ არეალი მიეცემათ მიკროსაფინანსო მოთამაშეებს და სექტორის მოთამაშეებს ბაზარზე ოპერირებისთვის. რა შეეხება თავად ცვლილებას, ფიქრობთ, რომ ეს არის უკვე დროული და საჭირო, გამომდინარე იქიდან, რომ ბოლო ცვლილება ზღვისაწევის მიმართულებით გაკეთდა 2018 წელს და მას მერე ხო ჩვენს კარგად გვახსოვს და თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ ძალიან ვრცელი ესეთი რეგულაციების ტალღა შეეხო მიკროსაფინანსო სეგმენტს, რამაც პრინციპში შედეგად მოგვიტანა ის, რომ დღეს გვაქვს ბევრად უფრო ჯანსაღი, გამჭვირვალე, ტრანსპარენტული მიკროსაფინანსო სექტორი, რომელსაც ფიქრობთ, ბევრად უფრო მაღალი ნდობის გამოცხადება შეიძლება ამ სექტორისთვის და შესაბამისად უფრო მეტი საოპერირო არეალის მიცემა. მოჰყვება თუ არა ამ ინიციატივას და ამ ცვლილებას, რაც ლიმიტის გაზრდას გულისხმობს, უშუალოდ მიკროკრედიტებთან მიმართებით რაიმე დამატებითი მოთხოვნების შემოყვება, უფრო მეტი დეტალი თუ არის ცნობილი? ამაზე ჯერჯერობით ჩვენთვის ცნობილი არ არის, თუმცა ფიქრობთ, რომ შესაძლებელია ამას მოყვეს დამატებითი რეგულირების, ასე ვთქვათ, იგივე კონცენტრაციის ლიმიტებთან მიმართებაში პაკეტი, რაც ფიქრობთ, რომ ლოგიკური და ადეკვატურია იმ ცვლილებასთან მიმართებაში და შესაძლებლობებთან მიმართებაში, რაც შეიძლება რომ შეიქმნას, და ფიქრობთ, რომ
სექტორი ამისთვის მზად არის და პრინციპში ახალი შესაძლებლობების შეხვედრა თუნდაც უფრო გაზრდილი მოთხოვნების პირობებში ძალიან მისაღები და დამაკმაყოფილებელი. ნინო, ფართო ჭრილში რომ შევხედოთ, ჩვენ გვაქვს განახლებული მონაცემებო მონაცემები მეორე კვარტლის, ზოგადად რა ხდება მიკროსაფინანსოების ბაზარზე, ზრდა ფიქსირდება. გვაინტერესებს მოკლედ რა ტენდენციებია დღეს რა მიმართულებით, რა ძირითადი აქცენტები შეგვიძლია გამოვყოთ და არის თუ არა რაიმე სახის ცვლილებები ბოლო პერიოდს რომ გადავალოთ თვალი მეორე კვარტალში. მეორე კვარტალი მინდა ვთქვა რომ საკმაოდ ესეთი გამორჩეული და წარსული ტენდენციებიდან განსხვავებული კვარტალი ქონდა მიკროსაფინანსო სეგმენტში. თუ აქამდე მუდმივად ვიდი მოგვიწევდა იმაზე საუბარი, რომ ზრდის ტემპი სექტორში იყო საკმაოდ შემცირებული და განახევრებული, მეორე კვარტალში პრინციპში დაფიქსირდა უპრეცედენტოდ მაღალი ზრდის ტემპი, რაც ნოური კვარტლის წლიური გაწლიურებული მონაცემით დაახლოებით 23%-იან ზრდას შეადგენს. თუ ჩავუღმავდებით ასე ვთქვათ ზრდის გამაპირობებელ ფაქტორებს, მთავარი ფაქტორი იყო ის, რომ რამდენიმე მსხვილი სესხლის გამცემის სუბიექტი, ის ორგანიზაციები, ვინც სესხლის გამცემის სუბიექტებად იყვნენ რეგისტრირებული, ისინი შეერწყნენ ასე ვთქვათ მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს, გადმოვიდნენ ასე ვთქვათ უფრო მაღალ რეგულირებად სეგმენტში და აქედან გამომდინარე ეს იყო ერთ-ერთი ფაქტორი, რამაც განაპირობა ასეთი ზრდა მეორე კვარტლის მონაცემებს. გარდა ამისა შემიძლია მეორე კვარტალში ვისაუბრო იმაზე, რომ არის გაუმჯობესებული ასე ვთქვათ მომგებიანობის პარამეტრები. თუ ბოლო 3 წლის განმავლობაში მომგებიანობის პარამეტრები სტაბილურად ერთნიშნულზე იყო შენარჩუნებული, მეორე კვარტლის შედეგებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ აღნიშნული მონაცემები ასე ვთქვათ ზრდის ტენდენციაშია და უმჯობესდება. ძირითადი ფაქტორი ამისი გამოწვევი არის ასე ვთქვათ ხარჯვითი ნაწილის ოპტიმიზაცია, კერძოდ 10% ხარჯების შემცირება. თუ ჩვენ ბოლო პერიოდში ვაკვირდებოდით, რომ მნიშვნელოვნად იყო მზარდი 10% ხარჯები მიკროსაფინანსო სეგმენტში და პრინციპში მიუხედავად ამ ფაქტორისა სეგმენტმა მოახერხა ის, რომ შეენარჩუნებინა თავისი ასე ვთქვათ საფასო პოლიტიკა და არ გაეზარდა ის. ეხლა უკვე ვაკვირდებით იმ ტენდენციას, რომ აღნიშნული არის შემცირების ტენდენციაში, მაგალითად 10% ხარჯი თუ გასულ წელს დაიხურა დაახლოებით 13.4%-ით საშუალო პორტფელთან მიმართებაში, ორი კვარტლის გაწლიურებული მონაცემი არის დაახლოებით 11.7%, რაც 2019 წელს იყო ბოლოს ასეთი დაბალი ნიშნული. და მოლოდინი არის ის, რომ და დიდი ასე ვთქვათ იმედები მყარდება იმაზე, რომ აღნიშნული ტენდენცია შენარჩუნდება და გაიაფებული ასე ვთქვათ რესურსით ოპერირების შესაძლებლობა უფრო გრძელვადაში ექნება სექტორს, რაც მეორე უკვე სექტორს მიცემს უფრო მეტი ზრდის საფასო ასე ვთქვათ განაკვეთების დაწევის და უფრო კონკურენტუნარიანი ასე ვთქვათ გარემოს შექმნის წინაპირობა გახდება. ნინო, მაჩვენებლებს თუ ჩავხედავთ მეორე კვარტლის მონაცემშიც დაკრიტების მნიშვნელოვანი წილი მაინც სალომბარდეს ესხებზე მოდის. აი ამ ნაწილში რა სახის შეფასება შეგვიძლია გავაკეთოთ? რამდენად ჯანსაღი შეიძლება იყოს უშუალოდ ეს ნაწილი, რასაც ვაკურდებით ბოლო პერიოდში? რაც შეეხება რისკიანობის პარამეტრებს ზოგადად, რო დავიწყო ასე ვთქვათ სანამ კონკრეტულ სექტორულ ჩაშლამდე მივალ, რისკიანობის მაჩვენებელი სექტორში არის უპროცედენტო დაბალი და სტაბილური. უიმედოს ესხების წილი მთლიან პორტფელში მაგალითად არ აღემატება 2.2%-ს და სტაბილურად შენარჩუნებულია, რაც თვითონ სექტორის სიჯანსაღეზე მიუთითებს. ჯამორი რეზერვის ოდენობა უპროცედენტო დაბალ ნიშნულზეა, ისტორიულს რო გადავავლოთ ეს არის 3.6%. და რაც შეეხება კონკრეტულად სალომბარდე ასე ვთქვათ პორტფელს სექტორულად თუ ჩავშლით, აღნიშნული პორტფელი ვიტყვი რომ მთლიან პორტფელთან მიმართებაში კიდევ უფრო დაბალ რისკიანია. ანუ თუ კონკრეტულად სალომბარდე პორტფელის ასე ვთქვათ რისკიანობის პარამეტრებს შევხედავთ, ნახავთ რომ ისინი დაახლოებით ორჯერ უფრო დაბალია ვიდრე მთლიანი ასე ვთქვათ სექტორის რისკიანობა და აქედან ყარად შეგვიძლია ვთქვათ, რომ პრინციპში ეს არის ჯანსაღი პორტფელი მიუხედავად მათი უზრუნველყოფის ტიპისა და მიუხედავად მათი მიზნობრიობის. ამიტომ მინდა ვთქვა, რომ მიუხედავად იმისა, რომ მე სალომბარდეს აღვნიშნავთ, აქ გაცემის სტანდარტები და შიდა საკრედიტო რისკების სტანდარტები სექტორში არის ისეთი, რაც უზრუნველყოფს ამ პორტფელის ძალიან დაბალ რისკიანობას. არ შემიძლია არ კითხოთ, ადრეც გვისაუბრია ამ თემაზე, რომ ზოგადად იზრდება სესხლის გამცემის სუბიექტების მხრიდან დაკრედიტების ნაწილი. თითქმის ბოლო მონაცემებს თუ ჩავხედავთ, გარკვეულწილად ეს მაჩვენებელი ეწევა მიკროსაფინანსოებისას. აი ამ ნაწილში რა შეგვიძლია შეფასების სახით გავაკეთოთ, რას შეიძლება ეს ნიშნავდეს ზოგადად ბაზრისთვის, როგორ ფიქრობთ? Ну, ცოტა შორიდან დავიწყებ, ახაც სასხლის გამცემ სუბიექტებზე რო ვისაუბრო,
და ვთქვათ, სხვაობაზე, რა განასხვავებს მათ სხვა საფინანსო, ვთქვათ, სექტორის წარმომადგენლებისგან, ვთქვათ, იგივე მიკროსაფინანსო ორგანიზაციებისგან, ეს არის, რა თქმა უნდა, უფრო დაბალი მარეგულირებელი მოთხოვნები, რაც ამ ორგანიზაციებს, ასე ვთქვათ, აქვთ განსაზღვრული ჩარჩოთი. შესაბამისად, მაგალითად, მათ არ აქვთ მოთხოვნები იგივე ლიკვიდობაზე, კაპიტალის ადეკვატურობაზე, არ აქვთ ზედაზღვარის სესხებზე, რაზეც ახლა ვისაუბრეთ და ასე შემდეგ. თუმცა ეს რისკები, ასე ვთქვათ, კომპენსირდება თუ იზღვევა იმ ფაქტორით, რომ მათი სახსრების მოზიდვის არეალი არის ბევრად უფრო ლიმიტირებული და შეზღუდული, ვიდრე სხვა საფინანსო ორგანიზაციებისთვის არის და მათ სახსრების მოზიდვა შეუძლიათ მხოლოდ თავიანთივე აქციონერებისგან ან კომერციული ბანკებისგან. აქედან გამომდინარე, ეს სწორად აღნიშნეთ, რომ საკმაოდ სწრაფად მზარდი სექტორია, თუ მთლიან სესხებს შევხედავთ. თუ მაგალითად მიკროსაფინანსო სეგმენტის მთლიანი სესხების მოცულობა დაახლოებით 1.9 მილიარდი ლარია, სესხელგამცემის სუბიექტების მთლიანი სესხების მოცულობა 1.6 მილიარდი ლარი არის მეორე კვარტლის მონაცემებით. თუმცა აქვე უნდა აღნიშნოთ მთავარი სხვაობა, თქვათ, იგივე მიკროსაფინანსო სექტორსა და სესხელგამცემ სუბიექტებს შორის. ეს არის, თქვათ, რეზერვი და წმინდა სესხების მოცულობა. თუ რეზერვის, ასე ვთქვათ, მოცულობა მიკროსაფინანსო სეგმენტში, რაც მათ რისკიანობას განსაზღვრავს, აქვე დაურთავ, არის დაახლოებით 3.6% სესხელგამცემ სუბიექტებში, რეზერვების მოცულობა აღემატება 70%. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ იქ ბევრად უფრო მაღალ რისკიანი და მაღალ, ასე ვთქვათ, დაბანდებიანი მათ შორის სესხები გაიცემა და ეს არის მთავარი, ასე ვთქვათ, განმასხვავებელი ფაქტორი სესხელგამცემ სუბიექტებსა და მიკროსაფინანსო. შეიძლება თუ არა, რომ ჩაითვალონ სესხელგამცემის სუბიექტები გარკვეულწილად პირდაპირ კონკურენტებად მიკროსაფინანსოებისთვის და ასევე მინდა გკითხოთ, თქვენ ახსენეთ, რომ გარკვეულწილად რეგულირების მიღმა მაინც არიან სესხელგამცემის სუბიექტები დარჩენილები, არა და გვახსოვს ჩვენ წლების განმავლობაში, რომ იყო რეგულაციები როგორც ბანკების, ისე მიკროსაფინანსო ორგანიზაციებისთვის. არსებობს თუ არა მათ შორის მოლოდინი, რომ ეს რეგულირება ეს არეალი გარკვეულწილად სესხელგამცემ სუბიექტებსაც გავრცელდეს. რაც შეეხება სესხელგამცემ სუბიექტების და მიკროსაფინანსოების კონკურენციას, აქ მაინც ჩემი, ასე ვთქვათ, პირადი მოსაზრებაა, რომ ნიშურად ისინი მაინც უფრო განსხვავებულ, ასე ვთქვათ, სეგმენტზე მუშაობენ. ეს მათ რისკიანობაში წაისახება, უფრო მაღალი რისკის აპეტიტი აქვთ, ასე ვთქვათ, სესხელგამცემ სუბიექტებს, რასაც მათ შორის შედარებით უფრო დაბალი რეგულირების, ასე ვთქვათ, სტანდარტით აძლევთ მათ საშუალებას, რომ უფრო მაღალ რისკიანები იყვნენ, ვიდრე მიკროსაფინანსო ორგანიზაციები. ამიტომ პირდაპირ კონკურენტებად ამათ ერთმანეთში არ განვიხილავ. თუმცა სესხელგამცემის სუბიექტების, ასე ვთქვათ, ბაზარი ის, რომ მთელი არსი, ასე ვთქვათ, ამ სუბიექტების შექმნის იყო ის, რომ საფინანსო სექტორში და გაცემული სესხები, ასე ვთქვათ, ყოფილიყო მაქსიმალურად რეგულირების ქვეშ და რეგისტრირებული, ასე ვთქვათ, ორგანიზაციების ქვეშ. ეს, რასაც თქმა უნდა, მისასამებელი ინიციატივაა. არ გამოურიცხავ იმ ფაქტსაც, რომ როგორც რა გზაც, ვთქვათ, იგივე მიკროსაფინანსო სექტორმა გავლო სესხელგამცემ სუბიექტებსაც წინ აქვთ და ეტაპობრივად, ასე ვთქვათ, მათ მიმართ რეგულაციებიც ალბათ სტანდარტი აიწევს მათ მზაობასთან ერთად, ისევე როგორც ვთქვათ, მიკროსაფინანსო ორგანიზაციების და ბანკების შემთხვევაში მოხდა. აქედან გამომდინარე, ვფიქრობთ, რომ პირიქით, ანუ სესხელგამცემ სუბიექტების შემოღება, ეს აზრის, ასე ვთქვათ, მთლიანობის და მთლიანი სურათის დასანახა ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივა იყო. მადლობა ძალიან დიდი ტრადიციულად საინტერესო აქცენტებისთვის. ჩვენი სტუმარი იყო საქართველოს მიკროსაფინანსო ასოციაციის გამგეობის თავმჯდომარე ნინო დევდარიელი. საქართველოს ბანკი აქციონერებზე შუალედურ დივიდენდს გასცემს. საკითხზე აქციონერები 17 სექტემბერს იმსჯელებენ. მენეჯმენტის შეთავაზებაა შუალედური დივიდენდის სახით 241.29 მილიონი ლარი განაწილდეს, რაც თითო აქციაზე 8.72 ლარის გადახდას გულისხმობს. თუკი აქციონერთა კრება საკითხს მხარს დაუჭერს, დივიდენდის გადახდა 23 სექტემბერს მოხდება. აღსანიშნავია, რომ ამ დროისთვის საქართველოს ბანკის აქციები ლონდონის საფონდო ბირჟაზე 4.5 ფუნტად ივაჭრება. საბანკო ჯგუფის კაპიტალიზაცია 2 მილიარდ ფუნტს აღემატება. ერთკვირიან ჭრილში საქართველოს ბანკის ჯგუფის აქციების ფასი ლონდონის საფონდო ბირჟაზე 4.48% გაიზარდა. საქმის კურსი 15 საათსა და 30 წუთზე ამით დასრულებულია. განახლებული ინფორმაცია 17 საათსა და 40 წუთზე დაგიბრუნდებით.